ახალსოფელში კარანტინი გამოცხადდა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ჯილეხის შემთხვევა აქ ფატალურად დასრულდა. ეგრეთ წოდებული ციმბირული წყულით მამაკაცი ორი კვირის წინ დაავადებული საქონლის დაკვლის შემდეგ დაინფიცირდა და გარდაიცვალა. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ კი კარანტინი მას შემდეგ გამოაცხადა, რაც ადგილზე, სადაც დაავადებული ძროხის ხორცი დაყარეს, დღეს კიდევ ერთი მკვდარი საქონელი იპოვეს. არსებობს თუ არა ვირუსის გავრცელების საფრთხე დეტალები სიუჟეტში. მკვდარი ძროხა დღეს იმ ტერიტორიის ახლოს იპოვეს, სადაც 18 აგვისტოდან ერთი კვირის განმავლობაში ჯილეხით დაავადებული დაკლული საქონლის ხორცი გადაყარეს. ფაქტის შესახებ ახალსოფლის გამგებელს მონადირეებმა აცნობეს. დაახლოებით იქნებოდა ორის ნახევარი, დამირეკეს მონადირეებმა, რომ შევნიშნეთ პირუტყვის გვამი. იმ წუთში ნახეთ პირუტყვის გვამი ადგილზე, გადაურეკეს სურსათის ეროვნულ სააგენტოს. დაახლოებით ნახევარსათი 45 წუთში მოვიდნენ, პირველი იგი, მერე მეორე იგი და მიმდინარეობს გამოკვლევა თუ რითაა დაავადებული პირუტყვი. ჯერჯერობით პირუტყვის სიკვდილის მიზეზები დადგენილი არ არის. სინჯები სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა უკვე აიღეს. ასევე მათი მოთხოვნით გამოძახებული იქნა ტრაქტორი, რის შემდეგაც საქონელი დაწვეს და დამარხეს. ჩატარდა დეზინფექციო საშუალებები, ღონისძიებები, ასევე აღებული იქნა ნიმუშები და გადაიგზავნება ლაბორატორიაში დღესვე და პასუხი იქნება ერთ კვირაში სავარაუდოდ. თქვენ ეწრებოდით ამ ფაქტს, ცხოველი ლეში დაიწვა, 3 მეტრის სიღრმეზე დაიმარხა, მოეყრება ახლა მიწა დაწვის შემდეგ და ჩატარდება ზემოდან კიდე დეზინფექციო საშუალებების სამუშაოები. სიმპტომებით ვერ ვიტყვი, რომ გავდა, იმიტომ რომ ლეში იბერება სხვა დაავადებების დროს, თუნდაც საკვებისმიერ ინტოქსიკაციის დროს. აქ დამახასიათებელი არის ის, რომ ლეში შეშუპა, ანუ არ ხდება გაშეშება, თუმცა ამ შემთხვევაში კი ყველა კიდური იყო გაშეშებული, ანუ მოდუნებული არ იყო ეს კიდურები, რაც ანუ კლინიკურად არ ემთხვევა ჯილეხის კლინიკას. თუმცა დავალოდებით ლაბორატორიულ პასუხებს და ამის შემდეგ გაცნობებს. ახალსოფელში გამოცხადებულია კარანტინი, თუმცა ტერიტორიებზე, სადაც 3 კვირის წინ ადგილობრივებმა დაკლული საქონლის ხორცი გადაყარეს და იქ, სადაც დღეს მკვდარი ძროხა იპოვეს, გადაადგილება როგორც ადამიანებისთვის, ისე საქონლისთვის თავისუფალია. ვინ არის პასუხისმგებელი? კერები, რომლებიც შესაძლოა ბაქტერიის წყარო იყოს, შემოისაზღვროს, ან სინჯები ნიადაგიდანაც იქნეს აღებული, სურსათის უვნებლობის სამსახურის წარმომადგენლებს პასუხისგაცემა გაუჭირდათ. მე შემიძლია პასუხი გაცემ მხოლოდ იმ ფაქტთან დაკავშირებით და იმ ღონისძიებებზე, რაც მე ამ წუთას გავატარ. გასაგებია, თუმცა ამ კითხვისაგან თავშევიკავ. ყველა ორგანო საქმის ყურში არის, ყველა სტრუქტურა თავის წილ პასუხისმგებლობას ღებულობს და აკატარებს ღონისძიებებს. ის, რომ ახალსოფელში კარანტინია გამოცხადებული, ამის შესახებ იმ რესპონდენტებს, რომლებიც ადგილზე შეხვდნენ, ინფორმაცია არ აღმოაჩნდათ. პირველად ამ შემთხვევა. მე არ ვიცი. აცრებს ძალა მე არ იყო. ჩემთან არ მოსულა არავინ, მე რა. დავდივარ სამხელი აცრებს. მთელი 4 დღე ახლა დავდივარ და ვაკეთებ და ვაკეთებ. ჩემთან არ მოსულა დღეს. ვაკეთებ ხო? ხოდო მაგას ვამბობ და არ მოსულა. ო არა, საერთოდ არ კეთდება, შენ ისინი განაცხადე გააკეთე და რა არ კეთდება? წელიწადში 5 შემოულა გვაქვს, 5 ჯერ ერთჯერია. ჩემთვის პირველი შემთხვევაა, რომ მაგალითად საქონლის ამბავში რამე არ ვიცი, ამას პირველად ხედავ ახლა. აი სოფელში არ აქვთ ინფორმაცია, რომ კარანტინი გამოცხადდა? არ ვიცი, არ ვიცი, შეიძლებაც გამოცხადდა, მაგრამ მე არ ვიცი. ტერიტორია, სადაც დღეს მკვდარი ძროხა იპოვეს და დამარხეს, კერძო საკუთრებაა. როგორც ახალსოფლის გამგებელი აღნიშნავს, ღობის გავლება სახსრებთან არის დაკავშირებული, ასევე მორიგე თანამშრომლის დაქირავებაც. თუმცა ამბობს, რომ შეეცდება ხვალისთვის ტერიტორიაზე მორიგეობა ადგილობრივებს თხოვს, რათა რისკის მქონე ნაკვეთებზე გადაადგილება შეიზღუდოს. გამოცხადდა უკვე კარანტინი, 15-დღიანი კარანტინი. ალბათ დღეს მოსახლეობა აფრთხილდება საღამოთი, დავრეგავთ, რომ ხვალდილიდან პირუტყვი არ იქნეს გამოშვებული საძოვარზე. და პირადად ეს ტერიტორია, როგორმე უნდა დავუყოთ, რომ აქ პირუტყვმა საერთოდ არ შემოიდეს. რომელსაც აცრა გაკეთებული აქვს, სანამ ეს იმუნიტეტი არ გამოუმუშავდება, და მას უნდა დაახლოებით 10 დღე, 2 კვირა და იმის მერე უკვე საფრთხე აღარ მოკრება. მკვდარი საქონლიდან აღებული სინჯების ლაბორატორიული ანალიზის შედეგებს ერთი კვირა სჭირდება, თუმცა როგორც გუშინ მაცნესთვის გახდა ცნობილი, ახალსოფელში ერთ პირუტყვს უკვე დაუდგინდა ჯილეხი. ბაქტერიას ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. პირი, რომელმაც საქონელი დაკლა, დაკვლიდან რამდენიმე დღეში საავადმყოფოში გარდაიცვალა. მას ჯილეხის ბაქტერია სავარაუდოდ ჭრილობიდან გადაედო.